ამჟამად მეგობრებო ვარ ვილტი და დღეს არ იქნება არანაირი ვიდეო თამაშის, თამაშის ვიდეო უფრო. მაგარ დავჭი. ამჟამად მეგობრებო ვარ ვილტი, დღეს არ გადავიღებ არანაირ თამაშს და დღეს მინდა რომ გადაგიხადოთ მადლობა იმისთვის რომ ავედით 3000 subscriber-ზე და ამიტომ დღეს მინდა რომ დავაანონსო ესეთი გათამაშება, რომელიც შედგება კვირა სტრიმზე. სტრიმი ალბათ იქნება სადღაც 3-4-ისკენ, უფრო მაგისკენ ველოდები. ზუსტი დრო დაიდება ხოლმე ჩვენ Facebook-ის გვერდზე, ამიტომ თუ არ მოწონებული ჩვენი Facebook-ის გვერდი, მოიწონეთ Facebook-ის გვერდი და ყველაფერს გაარკვევთ მე. ანუ მონაწილეობა შეიძლება თუ დიმათ ვინც იქნება სტრიმზე, იმიტომ რომ იქნება live გათამაშება, იქნება ჩვეულებრივი gift-ის გათამაშება და არა სტრიმის აკაუნტი, ამიტომ შეგიძლიათ ყველაფერი თქვენი დარეგულიროთ და კიდე მე ვაპირებ ახალი სერიებისავით ამოწყებას, იმიტომ რომ სავაჭრი რამდენიმე ძალიან ნიჭიერ ქართულ YouTuber-ს, რომელსაც თავისი შრომა არანაირად არ უფასდება YouTube. ანუ აი მაგალითად არსებობს ასეთი YouTuber-ი, არ ვიცი თუ გაგიგიოთ, ოდეს მე X-Flash-ი ეწოდება რა ქვია და რა ვიცი, ახლა 152 subscriber-ი გავს და ანუ რა ხარისხის ვიდეოებზე საკეთებს და როგორც მუშაობს მაგ ეგ კაცი ახლა. რა ვიცი რა, ახლა ძალიან ცოტა მაგისთვის 152, იმიტომ რომ რა ვიცი ვიდეოებს თითქმის ყოველ დღე იღებს და საკაიფო ვიდეოებს იღებს, აედიტებს კარგად. და აი რა ვიცი 6 საათში 29 ნახვას და ეგრე იგებს და ძალიან დიდი თქმა იქნება რომ გამოსულს არ მოგხვდეთ აქეთ, უფრო მოგხვდეთ რომ შეგვიდეთ და შეამოწმოთ რა საკეთებს ეს კაცი, თუ მოგეწონება თავისუფლებას გამოიჭერეთ აქ და რა ვიცი მოაში ვაპირებ მე ამ ადამიანთან გადაღებას ვიდეოებს, ესეც საინტერესო უნდა გამოდგეს ყველაფერი. Ну ძალიან დიდი მადლობა რომ 3000 subscriber-ზე აგვიყვანეთ. ჯერჯერობით დიდი სპეშალი ვერა, ვერაფერი ვერ გრაზს გავხარჯეთ რა ერთი წელი ჯეტიოს გათამაშება და ნუ არ ვიცი ახლა წესით უნდა 4000-ის რამე გავათამაშოთ, იმიტომ რომ ხუთზე სპეციალურ Q&A-ს ვაპირებთ. მადლობთ რომ უყურეთ ამ ვიდეოს და დღეისთვის სულ ეს იყო, შევხვდებით შემდეგ ვიდეოებში, უფრო სწორად ჩემ შემთხვევაში სტრიმებზე.